ცხრასადე ნათიალაზე სულთანთან ტექნიკური პრობლემების გამო ოდნავ დავგვიანეთ საღამოშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. 30 ქართული კომპანია რუსული მართლობის ქვეშ. წყალი, გაზი და ელექტროენერგია, რატომ ჩააბარა ხელისუფლებამ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ობიექტები რუსულ ბიზნესს. რუსეთი ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რათა მისი გავლენის სფეროები გააძლიეროს ენერგო სექტორში მისი დომინანტობით, რასაც სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლებაც ხელს უწყობს. საქართველო ამ წლების განმავლობაში სრულიად ღია პოლიტიკას ატარებდა და მათ შორის რუსული კომპანიებისათვის არავითარი აკრძალვები არ ფუნქციონირებდა. ტოტალური თვალთვალი წინას აარჩევნოთ, რა ინფორმაცია შეიცავს პოლიციელის მიერ დაკარგული მეხსიერების ბარათი. როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს, ვის აქვს ანტენები? ასეთი საქმიანობა, ეს არის პრესინგი მოქალაქეების თავისუფალ არჩევანზე. ქართული ბანკის გაკოტრების სქემა. 50 მილიონი საკრედიტო ხაზი მხოლოდ რამდენიმე კომპანიისთვის. შეიცავს თუ არა იძულებითი მმართველის ქმედება სისხლის სამართლის დანაშაულს. გაფორმებულია საკრედიტო გენერალური ხელშეკრულებები 4 დეველოპერულ კომპანიასთან და 4-ვე დეველოპერული კომპანია იქნება მოპასუხე ჩვენ საქმეში. ეგრეთ წოდებული ენკავედე 21 საუკუნის საქართველოში ქვეყნის მოქალაქეებზე ტოტალური თვალთვალი მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ადამიანების პირადი მონაცემების შეგროვებით არიან დაკავებულები. მოპოვებულია ლანჩხუთის პოლიციის თანამშრომლის კუთვნილი მეხსიერების ბარათი, რომლითაც ცხადი ხდება, რომ პოლიცია პოლიტიკურ დაკვეთას ასრულებს ერევა წინასაარჩევნო პროცესში და ახორციელებს ანტიკონსტიტუციურ საქმიანობას. პოლიციელის დოკუმენტში მოქალაქეები რამდენიმე ნიშნით არიან დახარისხებულნი, მათ შორის ცალკეა ბიზნესმენების სია, ასევე საჯარო ხელეებისა და მათი ოჯახის წევრების მონაცემები და ოპოზიციის მხარდამჭერთა ნუსხა. ყველაზე საგანგაშო კი ისაა, რომ ხელისუფლება ცალკე ადგენს იმ მოქალაქეების სიას, რომლებსაც სატელიტური ანტენები აქვს დამონტაჟებული. ოპოზიციურად განწყობილი ადამიანების სია, იმ ცხოვრებთა მონაცემები, ვისაც სატელიტური ანტენები აქვს. საჯარო მოხელეებისა და მათი ოჯახის წევრების პოლიტიკური შეხედულებების შესახებ ინფორმაცია. ბიზინა იმანიშვილთან დაკავშირებულ კომპანიებში დასაქმებულთა ჩამონათვალი. ყველა ეს ინფორმაცია კოალიცია არჩევნის თავისუფლებისთვის წევრებმა ლანჩხუთელი პოლიციელის მეხსიერების ბარათში აღმოაჩინეს. ბოლო ჩანაწერი 22 ივლისსაა გაკეთებული. კოალიციის წევრები ვარაუდობენ, რომ პოლიციელმა ჩიპი სწორედ ამის შემდეგ დაკარგა. ამ ფაილებში არის მოგროვებული ადამიანების პერსონალური პირადი ინფორმაციები, რას ფიქრობენ ისინი, ვის უჭერენ მხარს, როგორია ხალხის განწყობები, რა იმისთვის საჭირო, რომ ხელისუფლებამ ადამიანების გული კონკრეტულ სოფლებში მოიგოს. ვინაიდან ასეთი ფაქტების მიმართ არსებობს მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი, რომ უწყებათა შორის კომისიასთან შეიქმნა ჯგუფი, რომელიც იქნებიან საზოგადოების წარმომადგენლები, ჩვენ გადავცემთ ამ ჩიპს მათ. კოალიციის წევრები მიიჩნევენ, რომ გამოკვეთილია რიგი კანონდარღვევებისა, რის გამოც უწყებათა შორის კომისიას დამოუკიდებელი ჯგუფის შექმნისა და საქმის გამოძიების მოთხოვნით უახლოეს მომავალში მიმართავენ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არ გვაქვს ნდობა პოლიციის, რადგან მისივე თანამშრომელი არის აი ამ ფაილების ავტორი, ჩვენ მიმართეთ უწყებათა შორის კომისიას. ბუნებრივია, უწყებათა შორის კომისია დაინტერესდება იმ ფაქტით, რომელიც ჩვენთვის მედიის მეშვეობით გახდა დღეს ცნობილი. იმედი გვაქვს, რომ კოალიცია მოგვაწვდის შესაბამის მასალებს. კოალიციის წევრების მოთხოვნას ეთანხმება იურისტი ლია მუხაშავრია, რომელიც მიიჩნევს, რომ პოლიციის მხრიდან მსგავსი ქმედებებით საარჩევნო კოდექსის თითქმის ყველა მხრივ ხვევა. ეს ცალსახა დანაშაულია, იმიტომ რომ აქ უკვე იმაზე კი არ არის საუბარი, რომ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება ხდება. აქ არის საუბარი პირდაპირ დავალებაზე, რომელსაც შინაგან საქმეთა ორგანოები და პოლიცია ასრულებს. პოლიციელის ჩიპზე არსებული მონაცემები გურიის ორ სოფელს, აცანასა და ჯურუღვეთს ეხება. სოფელ აცანის რწმუნებული მეცხრე არხთან აცხადებს, რომ მსგავსი ინფორმაცია არ აქვს. პოლიცია თავის საქმე ისე და თავის საქმეზე აკეთებს. იმას რანაირად შევაფასებ. და თქვენთვის არ მოუმართავს და არ უცხოვია მეკადაგეცათ მოსახლეს? ჩვენ არაფერი არ მოუცხოვია რაღაც. ჩვენ მეცადეთ დავკავშირებოდით ჩმაგი ურატაძეს, თუმცა პოლიციის შენობაში გვითხრეს, რომ იგი სამსახურში არ იმყოფება. ოჯახის წევრებმა მის მოსაძებნად პოლიციაში წასვლა გვირჩიეს, ხოლო თავად ჩმაგი ურატაძეს მობილური ტელეფონი გამართული აქვს. კომენტარს არ აკეთებს არჩინაგან საქმეთა სამინისტრო.
Ქართული პარტიის კიდევ ერთი ახალი წინასაარჩევნო ტრიუკი ნაციონალური მოძრაობა მოქალაქეებს კოალიცია ქართული ოცნების სახელით ცარიელ ფურცელზე აწერინებს ხელს. ხელისუფლება ოპოზიციის მომხრეების მონაცემებს აგროვებს, თუმცა ასეთი მეთოდით ფაქტობრივად აღიარებს, რომ ხელს მოსახლეობა დოკუმენტზე ოპოზიციას უფრო უწერს ვიდრე მართველ პარტიას. მეცხრე არხ სოფელ ნატანებში ის ადამიანები ესაუბრებიან, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტმა ცარიელ ფურცელზე ხელი მოტყუებით მოაწერინა. ქალბატონი, რომელიც თავს ქართული ოცნების წარმომადგენლად ასახებს, საბავშვო ბაღის აღზრდელი და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია. ნაციონალური მოძრაობა მოქალაქეების პირადი მონაცემებისა და ხელმოწერების მოსაპოვებლად ქართული ოცნების სახელს იყენებს. ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში, ამავე რაიონის სოფელ დვაბზუს მკვიდრი მზია ბოლქვაძე, რომელიც ამავდროულად საბავშვო ბაღის აღმზრდელია, კოალიციის სახელით ცარიელ თაბახის ფურცლებზე მოქალაქეებს ხელს აწერინებდა და მათ პირად ნომრებს იწერდა. უცხო ხალხი იყო მობრძანებული, პირადობები გამომართვა, ჩემი ქმარის დედამთილის ნომრები ამოიწერა და წევიდა. ქართული ოცნების ხალხი ვარსო და მე გემიგე რომ არისო ქართული ოცნების ხალხი და მოტყვების ამოიწერა ნომრები. ატყუებდნენ ხალხს, ჩვენ ვართ ივანიშვილის ხალხი და თვითონ ყოფილი სააკაშვილის გამოგზანილი. კოალიციაში აცხადებენ, რომ ცარიელ ფურცლებზე ხელმოწერის ფაქტები დაფიქსირდა ქალაქ ოზურგეთშიც. ქართული ოცნების ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვიად კვაჭანტირაძე მოქალაქეებს მოუწოდებს მაქსიმალური სიფრთხილე გამოიჩინონ. ცარიელ თაბახის ფურცელზე რომ ხელს მოაწერ, შენს პირადობის მოწმობას ციფრებს გადაიტანი და რაღაც თარიღს არასმევინებია სხვათა შორის. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ხელმოწერა ცარიელ ფურცელზე შეიძლება გამოყენებული იქნეს ნებისმიერ სხვა ადამიანის საწინააღმდეგო ან თვითონ ამ ხელწერის ავტორის საწინააღმდეგო. უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მიერ ქართული ოცნების სახელის გამოყენებას ჭორს უწოდებს. ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ნაციონალებს ამომრჩეველი აღარ ენდობა. უცხებათა შორის კომისიაში კი ამბობენ, რომ აღნიშნული შესახებ ინფორმაცია არა აქვს. რა უნდა გიპასუხოთ ახლა რაღაცა ჭორზე, რომელსაც მეუბნებით თქვენ და მეუცებ ამაზე პასუხი უნდა გავცე. არსებობს კანონი, კანონის ფარგლებში გასარჩევია ყველა სადაო საკითხი. მოძრაობა არ სარგებლობს პოპულარობით მოსახლეობაში, მას ხალხი არ ენდობა, არ ელაპარაკებ, უბრალოდ არ ეუბნება სიმართლეს. ეს თავისთავად აღიარებაა გარკვეულწილად იმის, იმიტომ რომ თავის სახელით რო ვერ მედავდა, ჩემი კონკურენტის სახელით მიდიხარ, რა და მეტი ინფორმაცია მოაგროვო და უფრო ნამდვილი. ეს ნიშნავს, რომ შენი კონკურენტი ხალხი უფრო ენდობა. ჩემთვის ეს ფაქტი უცნობია და შევისწავლით ამ ფაქტს. ქართული ოცნების წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის მიერ მათი სახელის გამოყენების სხვა ფაქტებსაც სწავლობენ, სხვა პოლიტიკური ძალის სახელით ამომრჩეველთან ურთიერთობას კი მოტყუება დაფასებენ. მანიპულირება რელიგიური გრძნობებით საარჩევნო პერიოდში. საქართველოში მცხოვრებ მუსლიმთა ხმების მისაღებად ხელისუფლება უპრეცედენტო მეთოდს მიმართავს. ქვემო ქართლის მოსახლეობას მართველი პარტიის აგიტატორები ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერის პირობას ყურანზე აფიცებენ. პროცესში აქტიურად არიან ჩართულები ადგილობრივი ჩინოვნიკებიც. ფაქტი რამდენიმე დღის წინ მეცხრე არხს დმანისის რაიონის მოსახლეობამ დაუდასტურა. არასამთავრობო სექტორმა დღეს ამ ფაქტების სასწრაფო გამოძიება მოითხოვა. საარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ახალი ხერხი და ყურანზე ხელის დადებით გამტკიცებული მხარდაჭერა. ნაციონალური მოძრაობა ყურანს პოლიტიკური იარაღად სოფელ ირღანჩაიში იყენებს. ხელისუფლება უკმაყოფილო მოსახლეობის მიმხრობას რელიგიურ გრძნობებზე თამაშით ცდილობს. ასეთი ვარიანტია, აქ ყველა ერთმანეთს იცნობს და ხშირად უარს ვერც ამბობენ. ამით აგიტატორები სარგებლობენ და გაიძულებენ, რომ ნაციონალების მხარდამჭერად დაგაფიქსირონ. იძულებითი თანხმობის შემდეგ ყურანზე ხელის დადებით პირობას გართმევენ, რომელზე უარს ვეღარავინ იტყვის. აზერბაიჯანელები დასახლებულ რეგიონში ხელისუფლების წინასაარჩევნო ტაქტიკის ცვლილება არ უკვირს ალიბაბაევს. ორგანიზაციის საქართველოს ჩემი სამშობლოა ხელმძღვანელი ამბობს, რომ ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას ქვემო ქართლში მხარდაჭერის მიღება გაუჭირდება. მიზეზი დაპირებების შეუსრულებლობა და 8 წლის განმავლობაში მოუგვარებელი სოციალური პრობლემებია. ის სასულიერო პირები, რომლებიც ხელისუფლების თამაშს თამაშობენ, მათ აიძულებენ ახლა რომ მივიდნენ სოფელებში, გუბერნატორის მოადგილე ან რომელიღაც სახელმწიფო ჩინოვნიკი, ესე იგი პირდაპირ ეუბნება მიდის ხალხს, დააფიცინოთ ყურანზე, ამ პურზე დააფიცინოთ. ესე რომ ვთქვათ ყურანზე ან ბიბლიაზე დაიფიცოს ადამიანი, თქვა რომ რომელიმე პარტია შეძლებს ხმას, ეს არის უკვე აბსურდი და მივდივართ იმისკენ, რომ რელიგიის პირდაპირ გამოყენება არ მხოლოდ მღვდლების, არამედ რელიგიის პირდაპირ გამოყენება ხდება იმისათვის, რომ რომელიმე პარტიამ უფრო მეტი ხმა მიიღოს. ყურანზე დაფიცების პრაქტიკა არც ისე გავრცელებულია. თანაც ამას მუსლიმურ სამყაროში არავითარი კანონიკური რელიგიური დატვირთვა არ აქვს. ამბობს პოეტი გიორგი ლობჟანიძე, რომელიც მაჰმადიანთა წმინდა წიგნის თარგმანზე 12 წელი მუშაობდა.
ეს რომ ვთქვათ სადმე იყოს დაწერილი რომ აი ყურანზე დაფიცება რამეს ნიშნავს ვთქვათ რელიგიურად ასეთი რამ ყოველ შემთხვევაში მე არ შემხედრია უბრალოდ უნდა გავითვალისწინოთ ის რომ დიდ პატივს ცემენ ყურანს და ნუ ცხადია მასზე ხელის დადებით რამის დაპირება ნიშნავს რომ ეს დაპირება აუცილებლად შესრულდება სოციალურად დაუცველ და თითქმის დაცარიელებულ ირღანჩაეში წლების წინ დაპირებულ წყალს და ბუნებრივ გაზს ამდრომდე ელოდებიან. ადგილობრივებისთვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ აზერბაიჯანელმა ახალგაზრდებმა მომავალი არა ისტორიულ სამშობლოში, არამედ საქართველოში ეძებონ. მეცხრე არხის ჟურნალისტი ნოდარ ჩაჩუა შანტაჟის ფაქტის გამოძიებას ითხოვს. საქმის აღძვრის მოთხოვნით დღეს მან პროკურატურას მიმართა. ჩაჩუა მზადარის ითანამშრომლოს გამოძიებასთან და სამართალდამცველ ორგანოებს სიმართლის დადგენაში დაეხმაროს. დღესვე გენერალურ პროკურორს ფაქტზე საქმის აღძვრის მოთხოვნით განცხადებით მიმართა სახალხო დამცველმაც. ჟურნალისტზე განხორციელებულ ზეწოლასთან დაკავშირებით მეცხრე არხის იურისტი სისხლის სამართლის დანაშაულთა ერთობლიობაზე საუბრობს. მეცხრე არხის ინფორმაციით ერთ-ერთი პირი, ვინც ჟურნალისტს აშანტაჟებდა, კონტრდაზვერვის თანამშრომელია. მეცხრე არხის ჟურნალისტმა მთავარ პროკურატურას გამოძიების დაწყების თხოვნით მიმართა და მუქარისა და შანტაჟის ფაქტებზე ისაუბრა. ნოდარ ჩაშუა სამართალდამცველებთან თანამშრომლობისთვის მზადაა და პროკურატურას დაზარალებულად ცნობას თხოვს. ეს უკვე შევიტანეთ ოფიციალური განცხადება მთავარი პროკურორის მოსაზრდელავას სახელზე და ვითხოვთ მოხდეს ამ საქმის და ამ ფაქტების გამოძიება, რაც შეიძლება დაუყოვნებლივი გამოძიება ჩვენ კონკრეტულად ჩემი მხრიდან. მე მზადვარ ვითანამშრომლო გამოძიებასა და მივაწოდოთ ყველა ის ინფორმაცია და მასალა, რომელიც ამ დროისთვის ჩემთან არის არსებული. სახეზე არის დანაშაულთა ერთობლიობა. აქ არ არის მხოლოდ ერთ დანაშაულზე საუბარი, აქ არის რამდენიმე. პირველი ეს არის იძულება, არის ასევე მუქარა, არის ასევე ჟურნალისტის საქმიანობაში საქმის შეშლა, არის ასევე პირადი ცხოვრების და პირადი ცხოვრებისა და ოჯახური საიდუმლოების ხელყოფა, თითოეული მათგანი არის დასჯადი. ჟურნალისტის შანტაჟის ფაქტთან დაკავშირებით დღესვე მთავარ პროკურორს გამოძიების დაწყების თხოვნით მიმართა სახალხო დამცველმა. ომბუდსმენის აპარატში განმარტავენ, რომ აღნიშნული ინფორმაცია დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და საგამოძიებო ორგანოებს რეაგირებისკენ მოუწოდებენ. სახალხო დამცველს მიაჩნია, რომ ნოდარ ჩაჩუას ახსნა განმარტებაში მოცემული ინფორმაცია შეიცავს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნებს და შესაბამისად ამგვარი ფაქტების გამოძიება და მათზე სათანადო რეაგირების მოხდენა საგამოძიებო ორგანოების კომპეტენცია. ჟურნალისტებს ეგახშირებულ ზეწოლის ფაქტებზე ამახვილებენ ყურადღებას მედიის წარმომადგენლები. სტუდია მონიტორის რედაქტორი ნინო ზურიაშვილი მიიჩნევს, რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად თავისუფალ მედიაზეც ნახი იზრდება. ასეთი უხეში მცდელობა და ასეთი, ასე ვთქვათ, წნიხის ქვეშ გატარება ადამიანის, რო გახდი ჩვენი თანამშრომელი და გვეთანამშრომლე ფარულად და თანაც ასეთ სიბინძურეებზე წასვლა, როგორცაც ისინი მოითხოვდნენ ჟურნალისტისგან, მსგავსი მე არ გამიგია. საქართველოს მთავარი პროკურატურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ჟურნალისტზე განხორციელებული ზეწოლის ფაქტზე გამოძიება უკვე დაიწყო. ჟურნალისტებისთვის მუშაობაში ხელი შეშლის მორიგი მცდელობა მესტიაში მეცხრე არხის კორესპონდენტს ხელს ტელეკომპანიამ მზის ყოფილი ჟურნალისტი და ღირსების ორდენის კავალერი უშლიდა. ჟურნალისტიკის ახალი სტანდარტები, რომელსაც სამეგრელოს მედია ორგანიზაცია კოლეგების წინააღმდეგ იყენებს, თუმცა ძნელი სათქმელია მათ კოლეგები უწოდო. ჟურნალისტი, რომელსაც 2009 წელს ხელისუფლების კრიტიკის გამო ფიზიკურად გაუსწორდნენ, დღეს უკვე აქტიურად არის ჩართული სხვა ჟურნალისტების საწინააღმდეგო კამპანიაში. მსგავსი შეკითხვებით ეგრეთ წოდებული მედია ჯგუფის წარმომადგენლები მეცხრე არხის ჟურნალისტის ნოდარ ჩაჩუას შანტაჟის მცდელობის შემდეგ გააქტიურდნენ. ეს ქართული მედიის ახალი სტანდარტებია რა მე? სამეგრელოს მედია ორგანიზაცია სმო სწორედ ამ სააგენტოს წევრები უშლიან ხელს მეცხრე არხისა და ინფოცხრის ჟურნალისტებს მუშაობაში. ყველგან ეს რაღაცები იწერება ბოში და ვინ ვისთან დააწყდა და ვინ ვისთან გაიარა მთვარეა ამას. მსგავსი შეკითხვა დაუსვენეთ, შეიძლება რაღაცნაირად რაღაც მომენტში ალბათ რაღაც სტანდარტი დავარღვე, მაგრამ დავქნა დაუსვენეთ ეს ტიკეთო. ამ ორგანიზაციას ღირსების ორდენის კავალერი ტელეკომპანია მზის ყოფილი ჟურნალისტი მალხაზ ბასილაია ხელმძღვანელობს. ამ მეგობრებისგან მაქვს შემწეობა ნათესავის ბიზგან 1-2 რომლებიც ხოვრობენ საზღვარგარეთ, მიგზავნიან ფულს უბრალოდ სახარჯოდ, რომ მე დავხარჯო ჩემი ოჯახისთვის, ოჯახს ვაკლებ და ვაკეთებ ამ საქმეს. ოფიციალური დაფინანსება ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ არ არის ჩემთან. მალხაზ ბასილაია საქართველოს პრეზიდენტმა 2008 წელს აფხაზების ტყვეობაში გატარებული ორი კვირის შემდეგ დააჯილდოვა. თუმცა აფხაზეთის ტყვეობიდან 6 თვის შემდეგ იგივე ბასილაია ღირსების ორდენის მიღება სტუდია GNS-ის ჟურნალისტად ნანობდა. ეს არის ღირსების ორდენი, რომლითაც პრეზიდენტმა დამარჯილდო 8 მარტს, როცა
აფხაზეთიდან გამათავისუფლეს. ახას ბასილაია 2009 წლის 10 აგვისტოს სამართალდამცველებმა ხობის რაიონიდან გაიტაცეს. მაშინ ჟურნალისტი ღიაცაუბრობდა მის მიმართ განხორციელებულ ძალადობაზე. 9 ადამიანი მცემდა, ორს ყავდი ესე დამაგრებული გვერდებში. ანუ ხელებზე ჰქონდათ ხელები ჩაჭედებული მკლავებზე და დანარჩენი 7 მირწყამდა რიგრიგობით. თუმცა უკვე დღეს ჟურნალისტი თავის 10-კაციან ჯგუფთან ერთად აქტიურად არის ჩართული მეცხრე არხისა და ინფოცხრის ჟურნალისტების მუშაობის ხელშეშლის მცდელობაში. 4 კომპანია, რომელიც ქართულბანკის გაკოტრების სქემაში იყო ჩართული და დროებითი მართლობა, რომელსაც შესაძლოა სისხლის სამართლის დანაშაული ჰქონდეს ჩადენილი. მეცხრე არხისთვის ცნობილი ხდება ის კომპანიები, რომელსაც ქართულს დროებითი მმართველმა 50 მილიონი საკრედიტო ხელშეკრულება ყოველგვარი უზრუნველყოფის გარეშე გაუფორმა. მათი უმეტესობა ცნობილია წარუმატებელი ბიზნესით. ხელშეკრულებებს ხელს ვლადიმერ უგულავა და ირაკლი ზარქუა აწერენ. იმედა დარსალია საუბრობს თემაზე. იმედა. ქართულბანკმა სარჩელი შეიტანა დღეს სასამართლოში. ბანკის ადმინისტრაცია ხელისუფლების მიერ დანიშნული დროებითი მართველის მიერ გაფორმებული ხელშეკრულებების გაუქმებას ითხოვს. საუბარია 4 დეველოპერულ კომპანიაზე, რომლებსაც ბანკიდან უნდა გაიტანათ 50 მილიონი დოლარი სესხი. მოთხოვნა გახლავთ ხელშეკრულებების ბათილად ცნობა, გენერალური და საკრედიტო ხელშეკრულებების ბათილად ცნობა და არის აგრეთვე უზრუნველყოფის მოთხოვნა, უზრუნველყოფის ღონისძიების გამოყენების თაობაზე, რომ ნოტარიუს აეკრძალოს საახსრულებო ფურცლის გაცემა. ჩვენ დღეს თელიდო ასახელებთ კომპანიებს, Beta Marks, Centerpoint, RCC, Bills Development. შეიძლება თუ არა დაასტუმროთ ამ ვარტოს ინფორმაცია? მოდით ასე ვთქვათ, დაკონკრეტებისგან თავ შევიკავებ, მე გეტყვით მხოლოდ ერთს, რომ გაფორმებულია საკრედიტო გენერალური ხელშეკრულებები 4 დეველოპერულ კომპანიასთან და 4-ივე დეველოპერული კომპანია იქნება მოპასუხე ჩვენ საქმეში. როგორც უკვე მოისმინეთ ჩვენი წყაროს ინფორმაციით, ეს კომპანიებია RCC, Centerpoint, Tiflis Development და Beta Marks. ჩვენ მთელი დღის განმავლობაში ვცდილობდით ამ კომპანიებთან დაკავშირებას და მთავარი შეკითხვის დასმას, რატომ მოაწერეს ხელი იმ ხელშეკრულებებს, რომლებსაც იურისტები მიიჩნევენ, რომ საკმაოდ მძიმე დანაშაულია და სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს. თუმცა არც ერთი მათგანი დღეს ჩვენ არ შეგვქმიანებია გარდა ერთისა, Beta Marks, რომელსაც შედარებით სხვა სიტუაცია აქვს ამ თემსაკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ხვალ ამ თემას დეტალურად დაუბრუნდებით და შემორთაოზებ. შევეცდებით შემორთაოზოთ ყველა იმ კომპანიის აზრი, რომელმაც ხელი მოაწერა დროებითი მართლობის დროს გაფორმებულ 50 მილიონიან ხელშეკრულებებს. ეს თანხა შეგახსენებთ, რომ ბანკიდან უნდა გაიტანათ. მადლობა. იმედა დარსალია საუბრობდა ქართულ ბანკის გაკოტრების სქემაზე. რუსული კაპიტალი ქართულ ეკონომიკაში სია საკმაოდ ვრცელია და მრავლისმქმელი. სააკაშვილის ხელისუფლების მართველობის პერიოდში 2004-დან 2012 წლამდე რუსული კომპანიების ხელში 30-ზე მეტი ქართული კომპანია გადავიდა. მათ შორის არის სტრატეგიული და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ობიექტები. ქართული ჰიდროელექტროსადგურების დიდი ნაწილი, მათ შორის ენგურჰესი, ჟინვალჰესი, ხრამისა და ვარცხიჰესის კასკადები. უმეტესობა კომპანია რაუეს ისაკუთრება. რუსული კომპანიები ფლობენ აჭარისა და თბილისის წყლებს. წყლისა და ელექტროენერგიის გარდა საქართველოში რუსების ხელშია ბუნებრივი აირიც, რომელიც გაზპრომის საკუთრება. ჰესები, ენერგობლოკები, მაღალი ძაბვის გადამცემი ხაზები, ქართული ოქრო, აზოტი, ზესტაფონის ფერო, მთელ ქართულ ეკონომიკას ფაქტობრივად რუსეთი აკონტროლებს. ენგურჰესი, შინვალჰესი, რიონჰესი, კომპანია ბილაინი, აზოტი. ეს იმ კომპანიების არასრული ჩამონათვალია, რომელთა მუშაობაშიც რუსული კაპიტალი გადამწყვეტ ფუნქციას ასრულებს. 2004 წლიდან დღემდე რუსული ფული სრულად და ნაწილობრივ საკონტროლო პაკეტის დონეზე 30-მდე ქართულ კომპანიაშია გადანაწილებული. ამის შესახებ ქართული ოცნების Facebook-ის გვერდი საჯარო რეესტრზე დაყრდნობით იუწყება. ძალიან მნიშვნელოვანი ქართული ობიექტების გასხვისება რუსეთის სახელმწიფოზე ან რუსეთის სახელმწიფოს უმაღლესი ეშელონების წარმომადგენელთა ახლო წრეზე, ცხადია ძალიან ბევრი კითხვა იბადება. ის რომ რუსეთზე გასხვისებული ან მართვის უფლებით გადაცემული კომპანიების სიაში სტრატეგიული ობიექტები, მათ შორის ჰესებიც მოხვდა, პრობლემას არ წარმოადგენს მართველი გუნდისთვის. ისინი მიიჩნევენ, რომ რუსული ფული პრობლემას პოლიტიკაში წარმოადგენს და არა ეკონომიკაში. ეკონომიკაში საქართველო ამ წლების განმავლობაში სრულიად ღია პოლიტიკას ატარებდა და მათ შორის რუსული კომპანიებისათვის არავითარი აგრძელები არ ფუნქციონირებდა. რუსული ბიზნეს ინტერესები სტრატეგიული ობიექტების გარდა იკვეთება მობილური კავშირგაბმულობის კომპანია ბილაინში, ყოფილ გაერთიანებულ ქართულ ბანკში, რომელიც ამჟამად VTB ბანკის სახელითაა ცნობილი. რუსული ბიზნესი აკონტროლებს ასევე ქართულ წყალსაც, რომლის 100%-იანი წილის მფლობელი კომპანია Georgian Otheren Power-ია.
ყოველთვის არსებობს საფრთხე იმისა, რომ რუსული მხარის მიერ რუსული სახელმწიფო კაპიტალის ხასუსვამ, რუსული სახელმწიფო კაპიტალის მფლობელობაში მყოფი სტრატეგიული ობიექტები შესაძლებელია გამოყენებული იქნან გარკვეული პოლიტიკური მანიპულაციისთვის. Რუსული კომპანია პრომიშელ ინვესტი ფლობს ზესტაფონის ფეროს, აზოტს, მადნეულსა და კვარცის. Რუსული ინვესტიციებია განხორციელებული ქართულ ჯანდაცვაშიც. Კერძოდ, კომპანია ბატუსი მართვის უფლებით ფლობს თბილისის ნომერ პირველ კლინიკურ საავადმყოფოს. თქვენ უყურებთ მე-9900-ზე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. მართული პარტია ქართული ოცნების აქციების ჩაშლას ცდილობს მესტიაში მოსახლეობასთან ივანიშვილის შეხვედრამდე კოალიციის შტაბის წინ სამეგრელოდან ჩაყვანილი აქტივისტების შეკრიბეს. პრეზიდენტის სახელის სკანდირებითა და შეურაცხყოფელი შეძახილებით ახალგაზრდებმა ქართული ოცნების შეხვედრის ჩაშლას სცადეს. შეხვედრის ჩაშლის სურვილი მართული პარტიის მხარდამჭერებს თიანეთის რაიონშიც ჰქონდათ. ნაციონალური მოძრაობა თავისივე ინიციატივით მიღებულ დეკლარაციას არღვევს. ეს პოლიტიკური პარტიებისადმი ნაციონალური მოძრაობის შეთავაზებაა, სადაც მართველი პარტია პოლიტიკურ აქტორებს პირველივე პუნქტში სთავაზობს უარი თქვენ საარჩევნო კამპანიის პროცესში ძალადობასა და კონკურენტი პარტიის აქციის ჩაშლაზე. უარსობობ ძალადობაზე საარჩევნო კამპანიის პროცესში, სხვა პარტიის კამპანიისა და აქციების ხელის შეშლაზე, მათ შორის საკუთარი აქტივისტების მობილიზაციითა და პარალელური აქციების დაგეგმით. უარსობობ აგრესიაზე ამომრჩეველთან შეხვედრისა და კომუნიკაციისას. უარსობობ ძალადობისკენ მოწოდებაზე და სიძულვილის ენის გამოყენებაზე უმცირესობებთან დაკავშირებულ თემებზე. მესტიაში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტის შემდეგ ექსპერტები ამბობენ, რომ მართველი პარტია თავისივე ინიცირებულ დეკლარაციას არღვევს. წითელ ხუთნობრიან მაისურებში გამოწყობილმა ახალგაზრდებმა მესტიაში კოალიციის აქციის ჩაშლა სცადეს. ფეხით ვარ მოსული ზუგდიდიდა. მესტიის ინციდენტს ექსპერტი ნინა ხატისკაცის ეხმაურება. ხატისკაცის განცხადებით ხელშეშლა ორგანიზებულად და მიზანმიმართულად მოხდა. ეს არის ოპოზიციური პარტიის ღონისძიებაზე საპირისპირო აქციის მოწყობა, რომელიც მიზნად ისახავდა შეხვედრისთვის ხელის შეშლას ერთი მხრივ და გარკვეულწილად პროვოკაციის მცდელობაც იყო. ეს არის ნაციონალური მოძრაობის სახე. ეს არის სახე იმ ნაციონალური მოძრაობის, რომელიც ერთი მხრივ გვთავაზობს თვალთვალცურად რაღაცა ტიპის დეკლარაციებს და მეორე მხრივ აკეთებს სრულიად საწინააღმდეგოს. უცხებათა შორის კომისიის წევრი თამარ კინწურაშვილი კი მესტიაში ახალგაზრდების აქტიურობას გამოხატვის თავისუფლებით ხსნის. პარლამენტის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ მსგავსი ფაქტები მხოლოდ დეკლარაციის აუცილებლობაზე მეტყველებს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავისუფლად გამოხატოს თავისი შეხედულება. რამდენადაც ჩვენს ცნობილია, არანაირ ინციდენტს არ ქონია ადგილი და თუ ადამიანები განსხვავებულ შეხედულებებს გამოხატავენ, ეს მათი კონსტიტუციური უფლება. კარგი იქნება, თუ ჩვენ მოვახერხებთ და შევთანხმდებით ერთიან წევის წესებზე. სწორედ ეს იქნება ის წამალი, რომელიც მოგეხმარება, რომ არც ერთმა პარტიამ ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს. მესტიის შეხვედრის ჩაშლის მცდელობა პირველი არ ყოფილა. მართველი პარტიის აქტივისტმა გოგონებმა კოალიციისთვის ხელის შეშლა თიანეთის რაიონშიც სცადეს. კახიკალაძის უფლება აღარ ექნება, რომ საბანკო ანგარიშების დაყადაღება გაასაჩიროს. დღეს ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერის ადვოკატმა საქალაქო სასამართლოს კანცელარიის თანამშრომლის წერილი მიიღო. ნიკოლოს მარგველაშვილი წერს, რომ კალაძე ბრალდებული არ არის და ყადაღის გასაჩივრება არ შეუძლია. ასეთ პასუხს შალვა თადუმაძე სასამართლოს თანამშრომლის მხრიდან უფლება მოსილების გადამეტებად აფასებს და აცხადებს, რომ კალაძე ამჯერად ყადაღის გასაუქმებლად პროკურატურას მიმართავს. კუთვნილი ანგარიშების დაყადაღება კახიკალაძემ პარასკევს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრა. 26 ივლისს პროკურატურის მოთხოვნით საქალაქო სასამართლო მანგარიშებს ყადაღა იმ მოტივით დაადო, რომ უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ნიშნები დაინახა. ფაქტს ქართული ოცნება პოლიტიკურ დევნად აფასებს. სააპელაციო სასამართლოს შეტანილ საჩივარზე იღებს სააპელაციო სასამართლოს საგამოძიებო კოლეგია გადაწყვეტილებებს და არა კანცელარიის თანამშრომელი. გარდა ამისა, თუ თქვათ კახაკალაძე არ არის ბრალდებული და არ არის მხარე და მას არ აქვს გასაჩივრების უფლება ან დაუშვებელია მსგავსი საჩივარი, ამაზე პასუხს იძლევა სააპელაციო სასამართლო და არა კანცელარიის თანამშრომელი. შესაბამისად, წერილი, რომელიც ხელთ მაქვს, ეს არის დანაშაულებრივი წერილი, იმიტომ რომ კანცელარიის თანამშრომელმა ნიკოლოზ მარგველაშვილმა გადაამეტა უფლება მოსილებას და განიხილა, როგორც ჩანს, ხა მის წერილის შინაარსიდან აღნიშნული საჩივარი, რაც მისი უფლება არ არის. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერებმა კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის მონიტორინგი დაიწყეს. დღეს თელავისა და გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფლების მოინახულეს და მოსახლეობასთან შეხვედრები გამართეს. ადგილობრიობის უმეტესობა ამბობს, რომ მათთან სახელმწიფოს წარმომადგენლები დასახმარებლად ჯერაც არ მისულა.
სახელი გარი მითხარით? სამსაშვილი. ლერი. დაბადების წელი? ქართული ოცნების წარმოება კახეთში სტიქიით დაზარალებული მოსახლეობის აღწერის პროცესი სოფელ შალაურიდან დაიწყეს. კოალიციის ლიდერები ადგილობრივებს იმასაც უხსნიდნენ, თუ როგორ და რაში უნდა დაიხარჯოს ბიძინა ივანიშვილის მიერ სახელმწიფო ბიუჯეტში გადარიცხული 80 მილიონი ლარი. აქციის მიზანი სწორედ ამაში მდგომარეობს. შევიდეთ თითოეულ ოჯახში, თითოეულ გლეხთან და ზუსტად აღვრიცხოთ თუ რა სახის ზიანი მიადგა და რა თანხები იქნება სამომავლოდ გასათვალისწინებელი. კოალიციის წევრებმა თელავის შემდეგ სტიქიით დაზარალებული გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელი ვაჩნაძიანი დაათვალიერეს. კახეთის პარალელურად დაზარალებული მოსახლეობის აღწერა მცხეთა მთიანეთსა და სამცხე ჯავახეთშიც დაიწყო. ბატონო, ბიძინამ გადარიცხა 80 მილიონი, იმიტომ რომ ეს უნდა მივიდეს თითოეულ მოსახლემდე. აი ამას ემსახურება დღეს ხვალ და ამ დღეების განმავლობაში ჩვენი ვიზიტი კახეთში. ჩვენი მეტი გვაქვს, რომ ისინი თვითონ და ჩვენ და ჩვენი მობილური ჯგუფები შევძლებთ გაკონტროლებას, რამდენად აუნასხაურებს მთავრობა მოსახლეობას ზარალს. ადგილობრივების თქმით, სტიქიიდან 11 დღის შემდეგ სოფლების მოსახლეობის უმრავლესობა სახელმწიფოსგან დახმარება ჯერაც არ მიუღია. არაფერი არ მომწეს. არც თქვენი, არც პესოკი, არც უსინათ მოკვარი ყავს. ვერ ახედავ სულად, არ ესმის სულად, ვერ დადის გაუბედურებული. დავაჭამ რომოშივა ტირის. დავაჭამ მიძღარი. მაგდა სეთყვილი ბახჩა, სიმინდი და მე თუ რამე კონდა, არაფერი არ აქვს ქვეყანაზე დარჩენილი. არავინ არ მოსულა. ქართული ოცნების ლიდერები კახეთში კიდევ რამდენიმე დღე დარჩებიან და აღწერის პროცესს თავად დააკვირდებიან. საქართველოს შეერაღებულმა ძალებმა, რომლებიც ბოლო 10 დღის განმავლობაში თელავში სტიქიის ზონაში იმყოფებოდნენ, ქვეყნის უმაღლესი მთავარსარდლის ბრძანებით თელავი დატოვეს და დისლოკაციის ადგილს დაუბრუნდნენ. დღეს მიხეილ სააკაშვილმა საქართველოს შეერაღებულ ძალებსა და შინაგან საქმე და სამინისტროს სამაშველო სამსახურებს კახეთში სტიქიის შედეგების აღმოფრვაში მონაწილეობისთვის მადლობა გადაუხადა. თქვენ შემოხვედით აქ პირველები და პირველები გადიხართ აქედან. მაგრამ გადის ჯარის ფორმიანი ადამიანი და დღესაც მე თქვენს ავით ფორმა ჩავიცვი, როგორც ღირს ნიშნა დიდი პატივისცემესა თქვენ მიმართ. მაგრამ ფორმიან ადამიანებს, სამხედრო ფორმიან ადამიანებს მოყვებიან სხვა ფორმიანი ადამიანები. აი ეს ხალხი ვინც არის დღეს შენობებზე. ისინი აქედან არ გავლენ არასოდეს. რამდესაც ავაშენებთ, კიდე მეტი გვექნება ასაშენებელი. როგორც ქვეითი ბრიგადები, ასევე საინჟინრო ბრიგადა, სამშენებლო ბრიგადა ჩართული იყო რეზერვით და სრული ტექნიკა, რაც გააჩნიათ ევანდელ შეერაღებულ ძალებს, ებულობდა მონაწილეობას კახეთში სტიქიის შედეგების აღმოსაფხვრელად. ორთვიან მასკერისთან დაკავშირებული კიდევ ერთი გაუგებრობა პუნქტი, რომელიც საკაბელო ოპერატორებს შესაძლებლობას აძლევს მაუწყებელი საკუთარ პაკეტში არ ჩართოს. არასამთავრობო სექტორი, ტელევიზიები, საკაბელო ოპერატორები და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია კანონში ჩადებულ ამ საკითხზე 3 საათის განმავლობაში დაობდნენ. ტექნიკური პრობლემები, ახალი ვალდებულება, მაუწყებლობის ტრანზიტის განხორციელების გზები, ეს სისტემებია, რომელზეც პასუხები ხელისუფლებას ჯერ კიდევ არ აქვს. კოალიცია მედიის ადვოკატირებისთვის ორგანიზებული დისკუსია ძირითადად მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტის ეფექტიანად შესრულებას უკავშირდებოდა. შეხვედრაზე საარჩევნო კოდექსის კიდევ ერთი გაუგებარი პუნქტი გამოიკვეთა. საარჩევნო კოდექსის 51 მუხლის 17 პუნქტის მიხედვით საკაბელო ოპერატორი ვალდებულია საკუთარ პაკეტში ყველა მაუწყებელი ჩართოს. ამავე კანონის 18 პუნქტში კი მითითებულია, რომ საკაბელო ოპერატორს შეუძლია უფასოდ შესაბამისი მაუწყებლის ნებართვის გარეშე განახორციელოს ამ მუხლის 17 პუნქტში მითითებული მაუწყებლობის ტრანზიტი. ეს პუნქტი კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ შემდეგნაირად ახსნა: ტელევიზიებმა საკაბელო ოპერატორებს ჩართვისთვის სპეციალური მიმართვა უნდა გაუგზავნა. თუკი მაუწყებელი არ მივა მაუწყებლობის ტრანზიტზე ავტორიზებულ პირთან და არ ეტყვის მას, რომ შეასრულე შენი კანონით გათვალისწინებული ვალდებულება და ჩამსვი, მაშინ თავად ოპერატორი არის უფლებამოსილი მაუწყებლისაგან დაუკითხავად ყოველგვარი საფასურის გადახდის გარეშე თვითონ ჩასვას ესა თუ ის არხი საკუთარ სამომხმარებლო პაკეტში. ან არ ჩასვას. კანონის მსგავსი ინტერპრეტირებით უკმაყოფილება გამოთქვეს არასამთავრობო სექტორმა და ტელევიზიებმა. მათი განმარტებით სპეციალურ მიმართვასთან დაკავშირებით კოდექსში არაფერია ნათქვამი. ზუსტად აქ არის ძაღლის თავი დამარხული, რომ მიმართვით კი, რა თქმა უნდა, მიმართავს ყველა საერთო მაუწყებელი, მათ შორის მეცხრე არხის და აქვს მისი სურვილი, საქვეყნოთ არის მისი სურვილი, რომ ყველა საკაბელო ოპერატორის პაკეტში ჩართული იყოს მეცხრე არხი, მაგრამ
მიიღო თუ არა მან ეს მიმართვა, აი ეს არის პრობლემა. არ ჭირდება ამას არანაირი თანხმობა და მიწოდება და წერილების გზავნა და მტრედებით და ასე შემდეგ. არ არის საჭირო ძალიან მარტივი და გასაგებ ენაზე წერილი. მასტკერის ამოქმედებასთან დაკავშირებით შეკითხვები ჰქონდათ საკაბელო ოპერატორებსაც. Global TV-ის წარმომადგენლისთვის ჯერ კიდევ გაუგებარია რავალდებულებს აკისრებს კანონის ეს მუხლი კომპანიებს. რავალდებულებაზე აქვს საუბარი, პაკეტის ჩასმაზეა საუბარი, პაკეტის ჩასმაზეა საუბარი, თუ ისეთ ადგილზე ჩასმაზე და ისეთ სიხშირეზე ჩასმაზე, რომელსაც მიიღების საშუალება ყველას ექნება და ექნება თქვათ კარგი ხარისხით. ორთვიანი მასტკერის ამოქმედებამ და რამდენიმე დღე რჩება, თუმცა კანონ პროექტთან დაკავშირებით კითხვები კვლავ პასუხ გაუცემელია. საქართველოს მედიის თავისუფლების კუთხით არსებულ მძიმე ვითარებას ადამიანის უფლებათა დამცველი საერთაშორისო ორგანიზაციები და ჟურნალისტთა ფედერაცია ეხმაურებიან. ევროსტრუქტურებში აკრედიტებულ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენელთა აზრით, დემოკრატიის უმთავრესი პირობა წინა საარჩევნო პერიოდში მედია საშუალებებისთვის თანასწორი პირობების შექმნა, დაუშვებელია ოპოზიციურად განწყობილი გამოცემებისა და მაუწყებლობების შეზღუდვა, შევიწროება და აკრძალვა. საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენელთა განცხადებით, ისინი საქართველოში არსებულ ვითარებას თავისუფალი მედიის შევიწროების, ჟურნალისტების ცემსა და დაშინების ფაქტებს აკვირდებიან და შესაბამის დასკვნებს გააკეთებენ. After war in 2008 ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხი აგვისტოს ომის შემდეგ მნიშვნელოვნად შემცირდა, რაც ხაზია ხელს უშლის გამოხატვის თავისუფლებას. წინასაარჩევნო პერიოდში კი ეს შეზღუდვა კიდევ უფრო მწვავედ იგრძნობა. პრინციპული მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ყველა მედია საშუალებას, როგორც სამთავრობო, ისე ოპოზიციურ მაუწყებლებს ჰქონდეთ ინფორმაციის გავრცელების შესაძლებლობა. საქართველოს საზღვაო სეზონის დაწყებასთან ერთად საქართველოში ყოველ წელს აქტუალური ხდება ზღვის წყლის ხარისხი. ადგილობრივი სპეციალისტები აცხადებენ, რომ ზღვის წყლის ხარისხი დამაკმაყოფილებელია ყველაზე სუფთა კი წყალი სარფისა და ყარიათის მონაკვეთზე. ამის მიუხედავად, ინფექციურ ავადმყოფობებს ყოველდღურად ათობით პაციენტი აკითხავს. ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. საშიშია თუ არა ბათუმის ზღვა? გავრცელებული ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბათუმის ზღვა ჯანმრთელობისთვის სახიფათოა არ დასტურდება. წყლის ხარისხის კვლევებს გარემოს დაცვის სამართლო თვეში ორჯერ ატარებს. ივლისის კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ზღვის წყლის ხარისხი ქობულეთში, ბათუმსა და გონიოში დამაკმაყოფილებელია. სამართლოში ამბობენ, რომ შარშანდელთან შედარებით წელს ზღვის წყლის ხარისხი გაუმჯობესდა. გასულ წელთან შედარებით ზღვის წყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი შეიძლება ითქვას ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით არის უკეთესი. გამომდინარე იქედან, რომ ქალაქში მიმდინარეობს კანალიზაციისა და წყალმარაგების რეაბილიტაციის სამუშოები, შემცირებულია ზღვის დაბინძურების კერები. მიუხედავად ამისა, ბათუმელები და ტურისტები ნაწლაური ინფექციის დაავადებით კლინიკებს წელსაც მიმართავენ. ექიმები ინფექციური დაავადების მიზეზად ზღვის დაბინძურებას გამორიცხავენ და მსგავს ფაქტებს სეზონური დაავადებით ხსნიან. მიზეზების დადგენა ძალიან ჭირს, იმიტომ რომ ადამიანი ზღვაზეც დადის, საკვებს საზღებულობს, აქ ამათ შორის არის ბავშვებიც, მოზრდილებიც, მოზარდებიც, პენსიონერებიც, ანუ ზღვასთან კავშირი არ არის დადასტურებული ყველასთან, ამიტომ არ შეგვიძლია გვითხრას, რომ ეს არის, არ ამგონია, რომ ეს ზღვის ბრალი იყოს, ეს არის უბრალოდ ზაფხულისთვის დამახასიათებელი. საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი პაციენტების ჩივილის შესახებ ინფორმაციას აგროვებს, ითვლიან სტატისტიკას. დღეში 90-მდე პაციენტის კლინიკებში გადაყვანას ცენტრში საგანგაშოდ არ მიიჩნევენ. ექიმები ინფექციური დაავადებების მიზეზად ცხელ ზაფხულში მალქუჭებად პროდუქტს და დაუბანელ ხელებს ასახელებენ. იმათა შემთხვევა, მაგრამ ეს რაღაც განსაკუთრებული მატებასთან, რა თქმა უნდა, საქმე არ აქვს. მე ფიქრობ, რომ ათეულობით დაფიქსირებული შემთხვევა არ ქმნის რაღაც პანიკის საფუძველს. გარემოს დაცვის სამართლოს ზღვის წყლის ხარისხს თვეში ორჯერ ამოწმებს. ყველაზე სუფთა ზღვის წყლის სამართლოს მონაცემებით სარფი კვარიათშია. ცენტრალურ საავტომობილო მაგისტრალის გორი ქარელის მონაკვეთზე დღეს საღამოს მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა. ერთმანეთს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ავტომობილი და რუხი ფერის ოპელის მარკის ავტომანქანა შეეჯახა. ავტოავარიის დროს ერთი ადამიანი დაიღუპა, რამდენიმე კი დაშავდა, მათ შორის დაცვის სპეცსამსახურის ძღოლს ფეხი აქვს მოტეხილი. სატელეფონო ხაზია ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე. სწორედ ის ისაუბრებს, რა მოხდა გორი ქარელის მაგისტრალზე. ნოდარ, პირდაპირ ეთერში ხარ. გორი ქარელის ავტომაგისტრალზე მომხდარი ავარიის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და რამდენიმე დაშავდა. დაშავებულები ყველანი გადაიყვანეს გორის რაიონულ საავადმყოფოში, თუმცა საავადმყოფოს დაცვა ჩვენს გადამღებს გუნდს არ უშვებს. საავადმყოფოს თავად მიმდებარე ტერიტორიაზე, თუმცა რა მოტივით ეს არის დაუდგენელი და უცნობი. როგორც ჩვენ გავარკვიეთ, ოპელის მარკის ავტომობილი შეეჯახა სამთავრობო დაცვის თანამშრომლის ავტომანქანა. ეს ავტომანქანა შედიოდა ერთ-ერთი
სახელმწიფო წარმომადგენლის ესკორტში, თუმცა კონკრეტულად რო ვინ არის ეს სახელმწიფო წარმომადგენელი, ამის შესახებ ჩვენ ჯერჯერობით ინფორმაცია არ გვაქვს. ყველა დაშავებული საავტოფოში იმყოფება, ჯერჯერობით მათ სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ნოდარ, ვინ არის დაღუპული? დაღუპულის ერთი არის დაღუპული, თუმცა დაღუპულის შესახებ ინფორმაციას არ ავრცელებენ არავინ. ისევე როგორც დაშავებულების შესახებ, ექიმები ამ ყველაფერზე ასახელებენ მიზეზს იმას, რომ მათ არ შეუძლიათ არც ერთ პაციენტსა თუ გადაცილზე გასცენ ამა თუ იმის სახის ინფორმაცია. დიდი მადლობა, ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძე იყო სატელეფონო ხაზზე. და უცხოეთ ის ამბები პოლონეთში ავტოსაგზაო შემთხვევას უკრაინის 8 მოქალაქე ემსხვერპლა. ავარია ვარშავიდან 100 კილომეტრის მოშორებით პატარა დასახლებაში მოხდა. რკინიგზის გადასასვლელზე მატარებელი მიკროავტობუსი დაეჯახა და 30 მეტრის მანძილზე ლიანდაგებზე ათრია. რამგზავრი ადგილზევე დაიღუპა, მათ შორის 6 ქალი, 2 მძიმე დაშავებული კი საავადმყოფოში გადაიყვანეს. მატარებლის მგზავრებს შორის არავინ დაშავებულა. გამოძიების წინასწარი ვერსიით ავარია მძღოლის უყურადღებობამ გამოიწვია. მოსკოვში პუტინის მოწინააღმდეგე გოგონათა პანჯგუფის ფუსი რაიოტის წევრების სასამართლო პროცესი განახლა. ბრალდებულები დანაშაულს არ აღიარებენ, იმ მორწმუნეებს კი ვისაც თავისი არაეთიკური ქმედებით შეურაცხყოფა მიაყენეს ბოდიშს უხდიან. გოგონების დაპატიმრებას დიდი რეზონანსი მოყვა საერთაშორისო ორგანიზაციების გარდა დაკავებულების გათავისუფლება მსოფლიო ვარსკვლავებმა, მათ შორის სტინგმა და რედ ჰოთ ჩილი პეპერსმაც მოითხოვეს. ფუსი რაიოტის წევრების პროცესი მოსკოვში იმავე სასამართლოში იმართება, სადაც ორი წლის წინ ნავთობმაგნატი მიხაილ ხადარკოვსკი გაასამართლეს. გოგონების ადვოკატები საქმის პოლიტიკურ სარჩულზე საუბრობენ. Мы можем констатировать. Самцохарот холод ერთი რამის თქმა შეგვიძლია. სასამართლო პროცესი არის პოლიტიკური. იგი ნაცისტური გერმანიისა და სტალინის ტოტალიტარული სასამართლოების ტრადიციებს აგრძელებს. Тоталитарных судов. Безусловно, наш защитник. Это царицос, რომ ბრალდებულებს დამნაშავეთ ცნობენ და დასჯიან. რამდენად მკაცრი იქნება ეს სასჯელი ვერ გეტყვით. ამას კრემლში ბოლო წუთებში გადაწყვეტენ. Последнюю минуту. Процесси самართლიანობის არც ბრალდებულების ოჯახის წევრებს ჯერათ. Я уже как-то уже пережил, я просто воспринимаю как. Тели ეს საქმე უკვე გადავიტანე და ჩვენსაც წინასწარ შეგუებული ვარ, ჩემს შვილსაც ციხეში ბოლო პაიმანზე მორალურად ვამზადებდი იმ სიმძიმისთვის, რაც მას ელის. არ მინდა რომ ეს მისთვის მოულოდნელობა იყოს. სასამართლოსთან პანჯგუფის წევრების მხარდამჭერ აქციაზე დაკავებულების გათავისუფლებას ითხოვდნენ. Неправый суд не был совершён. ჩვენ უსამართლოს სასამართლო პროცესის შეჩერებასა და ფუსი რაიოტის თავისუფლებას ვითხოვთ. ამით მხოლოდ ჩვენს აზრს გამოვხატავთ. ყოჩაღი და მართალი გოგონები არიან და თავისუფლებას იმსახურებენ. სანამ ისინი იქ არიან, ჩვენც აქ ვიდგებით. Там мы будем вместе с ними. А когда они выйдут, мы будем вместе. Это не суд, а расправа. ეს სასამართლო არ არის, ეს არის ანგარის წორება. ხელისუფლება უკვე იმ დონემდე მივიდა, რომ თვითონ არ ემორჩილება კანონს. ახალგაზრდა დედები უმნიშვნელო დანაშაულისთვის უკვე ნახევარი წელია ციხეში ყავთ. გოგონები თებერვალში საკათედრო ტაძარში ვლადიმერ პუტინის საწინააღმდეგო აქცია კონცერტის ორგანიზებისთვის დააკავეს. ფუსი რაიოტის სამწევრს რელიგიური ზიზღის მოტივით ხულიგნობის ბრალდება აქვს წაყენებული, რაც 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ალეპოსთვის გრძელდება სირიის სიდიდით მეორე ქალაქში შეტაკებები. ამ წუთებშიც მიმდინარეობს. სირიელი ამბოხებულები აცხადებენ, რომ სტრატეგიული დანიშნულების გარეუბანი ანადანი აიღეს, რომელიც ალეპოდან 5 კილომეტრში თურქეთის გზაზე მდებარეობს. პარალელურად ვრცელდება ცნობა, რომ ასადის რეჟიმს კიდევ ერთი ელჩი განუდგა. ამჯერად ოპოზიციის მხარეს ლონდონში სირიის დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი გადავიდა. სირიის მეამბოხეთ არმია მოსახლეობას პირდება, რომ ალეპოს აიღებს და ლიბიის ქალაქ ბენღაზევით ოპოზიციის ბაზად აქცევს. ბრძოლა ქალაქისთვის მეათე დღეა გრძელდება. ოპოზიცია ცდილობს ქალაქის აღებით საომარ ვითარებაში გარდატეხა შეიტანოს. ალეპო მნიშვნელოვანი ქალაქია, ეს სირიის ეკონომიკური ცენტრი და თურქეთის ჩრდილოეთ კარიბჭეა. თუ ამბოხებულები ქალაქს აიღებენ, თურქეთიდან იარაღის მიღების შანსს მოიპოვებენ. სირიის სამთავრობო ჯარი ამბოხებულების წინააღმდეგ 20 ივლისიდან იბრძვის. არმიის ქვედანაყოფების თავმოყრა ქვეყნის სხვა ოლქებიდან მანამდე სანამ ვერტმფრენებით, ტანკებით და არტილერიით დაიწყებოდა შეტევა. სირიაზე ზედამხედველობის გაეროს მისიის ახალი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ მისი პირველი შეხვედრა კონფლიქტის მხარეებთან პოზიტიური იყო. ჩემი პირველი შეხვედრა პოზიტიურია. არც ერთი მხარე არას არ ამბობს. მე მჯერა პოზიტიური მოქმედებების და ვიქნები თანმიმდევრული. ალეპოში ვითარება კი შემასკუთებელია. ამასთან საფრანგეთი მზადაა, რომ სირიის საკითხი გაეროს უშიშროების საბჭოს ხელმძღვანელზე კიდევ ერთხელ წამოჭრას. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ლორან ფაბიუსმა განაცხადა, რომ პარიზი მოითხოვს უშიშროების საბჭოს მოწვევას ამ კვირის ბოლომდე, თუნდაც საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე. 1 აგვისტოდან საფრანგეთი უშიშროების საბჭოს თავმჯდომარე ხდება.
და ბოლოს ეკაბერიძემ თავარი კითხვით მისი დღევანდელი სტუმრების შესახების თავადი საუბრებს ეკასაღამშვიდობის. საღამშვიდობისა ნათია, მივესალმები მეცხრე არხის მაყურებელს. გადაცემის პირველ ნაწილში დღეს მთავარ კითხვას სოსო ჯაჭვლიანი უპასუხებს, რომელიც სვანეთში ახლდა ქართული ოცნების ლიდერს. რა ხდებოდა სვანეთში და ვინ ცდილობდა პროვოკაციის მოწყობას? ამ შეკითხვებზე შევეცდებით მისგან პასუხის მიღებას. გადაცემის მეორე ნაწილში რა პოლიტიკური წონა აქვს ბანკ ქართულს? ნოდარ ხადური იქნება გადაცემის სტუმარი. მადლობა ეკა და წარმატებები. მთავარი კითხვა რამდენიმე წუთში ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებდით 9:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდის.